ვრუნდით პირდაპირ ეთერში. ტექნოლოგიური მიღწევები კი არ დაგვეწია, გაგვისწრო და სად მიექანება კაცმა არ იცის. ჩვენ მაგ დასაწევი იქით. იქით ვარ დასაწევები. Samsung-ი არ იღლება მოკლედ და ძალიან მაღალ ტემპში თავაზობს ახალ პროდუქციას თავის მოხმარებელს. რა გეშველება? ზარვის. ზარვის. Samsung-ი ეს ოთხზეა უკვე საუბარი, რომელიც საოცარი მონაცემებით გამოირჩევა. დღეს ამაზე ისაუბრებენ ჩვენი სტუმრები. ჩვენთან არიან დღეს სტუმრად სანგ პილჩანი, Samsung-ის კავკასიის რეგიონალური ოფისის ხელმძღვანელი. ასევე გახლავთ შოთა ლურსმანაშვილი, Samsung-ის წარმომადგენელი საქართველოში. გამარჯობათ. ზაზა ასათიანი, ალტას პროდუქტების განვითარების მენეჯერი და დავით ჯიშელეიშვილი, ალტას მარკეტინგის დირექტორი. ახან ეს ყველაფერი უშეზდომოდ ხი? აი ეგ აღარ მინდა უკვე. გამოგიწევთ. ძალიან მაგარია. Samsung Galaxy S4 და ძიმა, აი რა გეშენება იყო იმასთან დაკავშირებით, მაგრამ შენ 3 გაქო, ყველა დაგაგვიწევთ. ძიმა, მე ძალიან მაგოფილი ვარ ისე. დღეს როგორი გენდერული ბალანსია, თუ ატყობ, რატო არ აღმოჩნდა ძინა ბლოკშიც და ახლაც? წელიწადში ერთხელ და ეს ტელეფონი ჩამოვიდა საგანგებოდ, როგორც ვიცი. რაღაცა დიდი ზარდიმით და რაღაცა ამბები. აკიღეი დღე მოვიდა გუშინ. მოგვიყევით როგორი რაღაცა საშინელებები მიწერია, ფუნქციებს მე არ წავეკითხავ, თქვენ გვითხარით, კარგი ანუ ფუნქციებზე ცოტა გადავდი, ცოტა მოგვიყევით. გუშინდელ ამბავს. Ну а ეს იყო ისეთი ყველა ველოდებოდით ამ დღეს, ну მთელი მსოფლიო ველოდებოდა ამ დღეს, როდის იწებ, ოღონდ როდის შემოაღწევს და გაყიდვები დაიწყება ამ ტელეფონის და საქართველოსიც. რო ვიცოდით, რომ გუში უნდა შემოსულიყო, ну იქ შეიარაღებული ესკორტით ჩამოყანა, გულშემატკივრებელი უშველებელი კოლონა შემოვატარეთ თბილისის თითქმის ყველა ძირითადი და თვალიერებინეთ ხო თბილისი? თბილისის ალტას მაღაზიის წინ იყო რაღაც უშველე ძალიან ბევრი ხალხი, 200 კაცამდე იყო. პლუს პირველი გავათამაშეთ ამასთან ერთად და მოკლედ რაკი გამო შვიდობი ჩაიარა და წოცხლები ვართ, ყველა ბედნიერები ვართ რა. და ყველაფერი არის კარგი. ყველაზე ბედნიერი ის ის იყო ალბათ ეს ტელეფონი. კი, გოგო იყო, მესამე კურსელი გოგო, ძალიან ხარტი გოგო იყო, აღნიშნა კიდევაც მე ისეთები შემიძლიაო რა თქვენ არ მაფასებთ. Samsung Galaxy 4 შეულიაო ეგეთებიო, მე რა ჩემი. რომ ინ გოგომ ჩაატარა მაშინ და გახდა რაც 8 წუთში თან 8 წუთში მოიგო ტელეფონი რა. თამაში და წვები და 8 წუთში. თან ძალიან მაგარი. ჩვენ უკვე ჩავედი ტელეფონის სიმაში, მე დაგვანცა და დაგვა. კარგი, კითხოთ ბატონ სანქტპილჩანს. აა თავისი აზრი გვითხრას. და როგორ ესახება ზოგადად საქართველოს გაჩერდი, თქვენ რა მოგივიდათ, რა გავიდეთ? კარგ სურათებს იღებ. Mr. Chan, Dima is asking about your opinion about Galaxy S4 in Georgia. Georgia customer is very much super. They are exactly like European or the American. Okay. So they are fast adapt the new technology. Okay. So fast. So I'm very positive. The Samsung is very positive of the Georgian customers or the overall the attitude about the Samsung Galaxy S4. And Samsung Galaxy S4 is the best of whole smartphone in the world. So I hope and Samsung I expect huge interest from the Georgian customer definitely mm-hmm. who loves high technology მოკლე ქართულად მოკლედ ქართულად რო ვთქვა ესე იგი ქართველი მოხარებელი მართლაც არის ძალიან მოყვარული ახალი ტექნოლოგიების და ყოველთვის ვცდილობთ და მივყვებით ყველაფერს ახალს ტექნოლოგიების გასწრება ძნელია მაგრამ დროზე მიდევნება რა თქმა უნდა შესაძლებელია ამას ბევრი აკეთებს ჩვენც იმედი გვაქვს რომ ქართულ მომხმარებელს ძალიან მოეწონება Galaxy S4 რომელიც დღესდღეობით მართლაც საუკეთესო ტელეფონია, საუკეთესო smartphone-ია და ვიმედოვნებ რომ ბევრს მოეწონება, ბევრი მოიხმარს და ყმაყოფილი დარჩებიან. აი ეს მნიშვნელოვანი იყო უკაცრავად რომ S4 დღეს არის სოფლიოში საუკეთესო smartphone. ეს გაჟღერდა კი ბატონო. გეთანხმებით და რა სტატისტიკა გაყიდვები სოფლიო მასშტაბით აი ამ კონკრეტული სიახლის Samsung-ისგან? What about the statistics of the sales worldwide? So worldwide we didn't start yet, but anyway, we get the every demand from the global. So I'm very sorry that globally there is a huge demand. So we have a very limited supply in Georgia market. So anyway, thanks to Alta, we have only 150 customer who can experience much earlier than other customer. Mm-hmm. So don't hesitate, please
they play some pre-order and then please be first 150 customer. One of the first. საინტერესო ის არის რომ ჯერ გაყიდვები სოფლიოში არსად არ დაწყებულა, მაგრამ ინფორმაცია ჩვენთან მოდის მოთხოვნების შესახებ და პრინციპში მოთხოვნა უკვე გვაქვს რამდენიმე მილიონი ეგზემპლარისთვის. დასაწყისში განსაკუთრებით მოთხოვნა იმდენად დიდია, რომ ჩვენ ვერ შევძლებთ ყველას აბსოლუტურად აღმაყოფილებას და ახლა პრინციპში ქართულ მომხმარებელს აქვს უნიკალური შანსი მოხვდეს იმ 150 პრივილეგირებულ ადამიანში, რომელიც გახდება პირველი მფლობელი ამ ტელეფონის საქართველოში. ავტა საშუალებით. ზუსტად ანუ ის 150 ადამიანი, რომელიც გააკეთებს წინასაშეკვეთას, სოფლიო გაყიდვების პარალელურად შეძლებს რომ მიიღოს საქართველოს, მაგრამ ნუ მხოლოდ 150-ა ჯერჯერობით. მაშინ აი ალტას როგორ შედგა ეს თქვენი, როგორ მოიპოვეთ ეს უფლებები ასე ვთქვათ და თანამშრომლობა. სხვაჩორის აქ ზაზას ჩემი ავთელი გუნდის ძალიან დიდი დამსახურებაა, ძალიან დიდი ხანი მიდიოდა მაგაზე მოლაპარაკებები, რომ აი არ ჩამურჩენოდით სოფლიო იმ ტენდენციას, სოფლიოს არ ჩამურჩენოდით და ნუ აი ბოლოს აი იქ პროექტები და სამი თვე მიდიოდა მაგაზე მოლაპარაკება, რომ აი ეს წინასაშეკვეთების პროექტი დაგვეწყო და ორი სიტყვით ამაზეც ვიტყვი ხო, რას გულისხმობ? და დაიწყო თუ არა ეს შეკვეთები, ანუ გამოჩნდა? რეიდან დაიწყო, მაგრამ პირველი აგერ არის. ანუ ეს რას გულისხმობს? ტელეფონი განთავსებული არის მხოლოდ საბოთალო შოურუმში. ორი ეგზემპლარით, ერთი აემფერი, მისთქვია ნისლისფერი, მეორე არის თეთრი. შეუძლიათ მომხმარებლებს მივიდნენ, გამოცადონ ტელეფონი, მინიმუმ 100 ლარი არის წინასწარ გადასახდელი თანხა, რომლის გადახდის შემთხვევაშიც უკვე ვინიშნავთ, ანუ ვაუჩერს ვატანთ მომხმარებელს, მობილურს ვინიშნავთ და მიუღა SMS-ი, რომ მისი ტელეფონი შემოსულია, შეუძლია მობძანდეს და წაიღოს. ხოლო თუ მომხმარებელი სრულად აფარავს ღირებულებას ტელეფონის, მაშინ იქნება სახში მიტანის ოფისო სერვისიც და ანუ ტელეფონს მიმართავს სახში, მაგრამ ამასთან ეს აი ხა რასაც უყურებთ აი ტელეფონს. ამას გააჩნია საკმაოდ საინტერესო ესეთი ქავერი ქვია. ნუ ზოგადად ეს სტანდარტულად არ მოყვებოდა. ხო, სტანდარტულად არ მოყვებოდა ეს ახლა და მადლობაშოთა, იმიტომ რომ არ იფიქრს მომხმარებელმა, რომ ეს საკმაოდ ძვირად ღირებული ქავერი არის. როგორც ეს სამისთვისაც არის ანალოგიური ქავერი. ხო, ჩვენე შენტი мама ჩვენე. ხო, აი ეს. არა, გაგჭე. ხო და მაგა ისა შეიძლება ზომი წავიდეს, მაგრამ ფუნქცია არ არის. ზომი ზომი ექშევა მაგრამ ვიხლება არა. ხო და ანუ რასაკეთებს რომ ჯერ ისა ქავერი გამოგვიცდია ყველას, რეკავს ტელეფონი, ხსნით ტელეფონს, ნუ რაღაც ესეთ მოქმედებას ვაკეთებთ, პასუხობთ და რაღაც პატარა დისკომფორტი არის, შეიძლება სახისთან ცოტაც სამფრთხეც. ან სამაგრში ჩაყენების მაგას. სახისთან გაგეწესი ამბობენ რომ არ უნდა უპასუხო. ხო, არა, ხო, ხო, ბოდიში. ეს კი მე დამჯარი იმეს, ისე რომ არ გირჩევს არა. მე დამჯარი იმეს. ნუ თუ შეიძლება მის ქავერი თუ ქავერად არ საუბრობთ. მაგას შეთანხმებულები. არ საუ არ პასუხობთ. კარგი, ხო და თუ და რა, ანუ და ამას ახლა დაკავებული. ეს SMS შეტყობინება იქნება, ზარი შემომავალი გამოდის ეკრანზე. უბრალოდ აქვე პასუხობთ ტელეფონს და არც ქავერის გასაგებ ჭირდება არაფერი. ეგრევე ხდება ყველაფერი. ეს არის. შეიძლება კარგად ვაჩვენო მაყურებელს, რომ აი ამ ქავერს აქვს ესეთი პანჯარა. სადაც თქვენ შეტყობინება მოგივათ და ასევე აკეთ. ზარსაც შეგიძლიათ უპასუხოთ და ესე მარტივად თითის საბარი. აბსოლუტურად გასაგებია ჩემთვის, იმიტომ რომ ანალოგიური ქავე რომელიც აქვს ეს სამს, მანქანის სამაგზე რო გიდევს, ეს უნდა გააჩერო, ხომ ვილაპარაკეთ, უნდა ჩამოგხსნა, ხო, უნდა გადახსნა და ასე შემდეგ. ეს ფუნქცია, ეს მაგას უხსნის, ასე რომ ძალიან კარგი მიგნება არის მართლა. ძალიან კარგი არის ნამდვილად და უბრალოდ ეს არის საკმაოდ ძვირადღირებული ქავერი. ზაზა არ დაამატებდი შენგან. შეგულოთ რომ მიხვდნენ რაზე არის ლაპარაკი, ხო შეიძლება ვაჩვენო. კი, კი. ანუ უკანა მხარე სრულად ცვლის ბატარეის ხუბს, რომელიც ახურავთ. აა, ამ შემთხვევაში აღარ სჭირდება გასაგება და შემდეგ უკვე გამოდის ესეთი ციგნისებური ისე ვთქვათ ქავები. და მაინც არ გეტყვით ალტამ როგორ მოიპოვა ეს პრივილეგია რომ 150 აი უბრალოდ იმხელა შრომა ჩავატარეთ. აი ჯერ ერთი ვთქვათ რომ მაგას არ ვიცი შოთა შენი ტყვი რა შრომა გავიარეთ იმისთვის რომ they are asking why is Alta how Alta could manage to have 150 pieces first 150 pieces so as I mentioned that Georgian customer I have a strong belief and they are the really super as I mentioned. So
whenever there is a new product, super product, and Georgia customer, they never wait. Mm-hmm. So I hope. And maybe the, during the weekend, every product will be sold. Mm-hmm. So please don't ask. But they ask, why Yalta? Why? Why? I don't know. Yalta has a very strong the capability for the marketing. And they are leading the market, and they will in the future as well. So we have a strong relationship with Yalta. That's for the Georgia market, Georgia customer. So Yalta, with a very good service and a very good the distribution channel, then Yalta will provide in the right time, right place to Georgia customer. Moglet ro shevajamot kartulat. კიდევ ერთხელ ხას უსვათ, რომ ქართველი მომხმარებელი მართლა ძალიან მოყვარული ახალი ტექნოლოგიების და ყოველთვის მიყვებით. ჩვენ ვაფასებთ და ვეცადეთ, რომ მართლა ეს 150 ტელეფონი, რომელიც ფლობელი შეიძლება გახდეს მხოლოდ 150 ზუსტად სოფლიო გაყიდვებთან ერთად, მოხდა ალტაში, იმიტომ რომ ალტა პრინციპში საკმაოდ პრინციპში არა ძლიერად არის წარმოდგენილი ჩვენს ბაზარზე, გააჩნია კარგად კვალიფიცირებული მარკეტინგი, დისტრიბუციის ქსელი და ვფიქრობთ, რომ ალტა საშუალებით ზუსტად მივაწვდით ამ რაოდენობას იმ ადამიანებს, ვისაც სურვილი ექნებათ. ზაზა, ეხლა უშუალოდ ფუნქციები, თვა რაღაც უკონტაქტო მართვა და რაღაც ცხოვრების გაზომვა და ის სასტრაფოს გამოძახება ბევრწინათა ანგარიშში და ასე. ალბათ სადილსაც აკეთებს. სადილს ხო ალბათ გენიძით ეხლა. ტელეფონი ჩააგდებთ ქავში და გაიგეთებთ ყველაფერს. ო აი. კარგი, მოგვიყევით ასხაობა. მესამეს და მეოთხეს შორის თუნდაც. საქმე იმაშია, რომ აქ ორი კრიტერიუმი არის ამ შემთხვევაში. Samsung მოდითაც ხელმძღვანელა. პირველი რიგში ის, რომ ის არის და ერთი თავით მაღლა ყველა კონკურენტზე თვითონ ტექნოლოგიური მახასიათებლების თვალსაზრისით, იგივე ეკრანი, ხო, იგივე პროცესორი, რომელიც არის 8 ბირთვიანი და უშოთ 4 სხვა ანუ ორჯერ 4 ბირთვისგან შედგება და დაუშვათ ეს ნიშნავს იმას, რომ შესაძაც რაღაც განსაკუთრებული წარმადობა არის საჭირო, ხო? ანუ სიმძლავრე ჩართული არის 4 სხვა 4 ბირთვი და შესაძაც ის არის ბატარეის მოხმარების რეჟიმში, რომ ყოველ წუთში დატენო არ მოგვიწიოს, ამ შემთხვევაში უკვე საქმეში ერთობა დამატებითი 4 ბირთვი, რომელიც ამ ენერგო ეკონომიაზე აგებს პასუხს. ასევე კიდე ერთ-ერთი ინოვაცია არის ალბათ ის, რომ რამდენიმე ხნის წინ სულ რაღაც უკვე ალბათ ოცნება სულ შეიძლებოდა იმაზე, რომ ტელეფონი ყოფილიყო Full HD, იმიტომ რომ Full HD ტელევიზორები არ არის, მგონი ჯერ ყველა ოჯახში საქართველოში და ამ დროს არის Full HD, ეს არის გამფართოება ეკრანზე მაღალი რეზოლუციის ერთ-ერთი High Definition. Definition-ი რაც ნიშნავს იმას, რომ ძალიან მაღალი ხარისხის და დიდი გამოსახულებაზეა. დიდი რეზოლუცია. დიდი რეზოლუცია. მარტივად რო თქვა, ანუ გამოსახულების ხარისხი არის ძალიან სასიამოვნო ფერების გადმოცემა. თან გარდა იმისა, რომ მაღალი გარჩევადობა აქვს, ტელეფონი თვითონ შექმნილია სპეციალურად იმისთვის, რომ იყოს მაქსიმალურად მოსახერხებელი არა მარტო როგორც მოხმარებისთვის, ანუ ზრუნავს კიდეს თქვენ და ეს რაში გამოიხატება, მარტო სიტყვები არ არის. ეკრანი რეაგირებს გარემოზე და რეაგირებს იმაზე თუ რას აკეთებთ და მისი გამოსახულება და ფერების გადმოცემა იცვლება იმის მიხედვით, კითხულობთ, თამაშობთ, ვიდეოს უყურებთ თუ უბრალოდ პირობით და ცოტა. თუ კითხულობ რაღაც წიგნის ფორმატში გადადის კითხვაცელი, არა, წერს გეუბნები, რა თვალებისთვის რომ ისაღები იყოს. ადვილად კითხვადი რო გახდეს უფრო. ანუ კონტრასტულობა იკლებს მაგდროს და ასე შემდეგ. ხო, ხო, ხო. ფილს უყურებს შესაბამისი კინოს იმასება უფრო ხასხასა ფერები და კონტრასტი მაგ. ანუ ყველაფერი ავტომატურად. ფეხბურთს უყურებ ბარსელონას კარში 4 ბურთი გადის. ეს რაც შეიძლება შეიძლება რომ ამაში უყურებ. ეს რაც შეეხებოდა ტექნოლოგიურ მახასიათებლებს და ასევე ცალკე აღნიშნული ღირსი არის ის ფუნქციები, რაც უშუალოდ Samsung-ის ასე ვთქვათ პროგრამული მხარე. ეს რაც უბრალოდ ეს გულისხმობს იმას, რომ აბსოლუტურად ინოვაციური რამდენიმე ფუნქცია არის დამატებული, მათ შორის არის ერთ-ერთი დაუშვათ, როდესაც გაქვთ ამ კლასის smartphone-ი, ხო, ან ჭკვიანი ტელეფონი, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, სასურველია გამოიყენოთ ყველა ფუნქცია, მაქსიმალურად გამოიყენოთ მისი ფუნქციები. ერთ-ერთი ფუნქცია არის, როდესაც ასეთი კარგი ეკრანი გაქვთ, იგივე ალბათ კითხვა, ხო, არა მხოლოდ ლიტერატურის, დაუშვათ ვებსაიტებზე სხვადასხვა საინფორმაციო ახალი ამბები და ასე შემდეგ, Facebook-ი და ასე შემდეგ, ხო. ტელეფონი აღიქვამს
თქვენს მზერას, ანუ არის სპეციალური სენსორი, რომელიც ამაზე აგებს პასუხს. ტელეფონი აგიქვს თქვენ მზერას, როდესაც და ფურცლავს თვითონ, კი ბატონო. როდესაც თქვენი დაამთავრე გვერდს გადავა შემდეგ გვერდს, კი ბატონო. გასახება მე რომელო. Ну სენსორი არის უბრალოდ და ის გზნობს მზერას, ანუ ეს. არა, თიკა, აი თვალის მოძრაობა. თვალის მოძრაობა. ბოლოში რა ჩამოყვა აქ? თიკა, გამონ და კარგად გამოშო, თორე გითვალთ. მაგალითად, ხომ არის სენსორი, რომელიც მე რო თვალს მაკლია, მიხვდება და გამიდიდებს შრიფტს. ეხა კი ხანდახან აკეთებ ამაზე ვიმუშავებთ ამაზე ვიმუშავებთ ხო აი სამსონი კი ყველაფერი შესაძლებელია კიდევ რა არის დამატებითი გაერთობით ძალიან ბევრი ვიდეოზეც თქვი რა საინტერესო სახალისო ფუნქციები აქვს თვითონ კამერასთან დაკავშირებით ანუ აქ ბევრი საინტერესო სიახლეა ერთი არის ყოფილი შემთხვევა რომ იკრიბებით მეგობრები და ერთ-ერთმა სურათი უნდა გადაიღოს და ერთი ყოველთვის კადრს გარეთ არის. ეს პრობლემაც იხსნება, იმიტომ რომ შესაძლებელია ორივე კამერით ერთდროულად სურათის გადაღება და ზუსტად ისე დასვათ თქვენ თავს სურათზე, თქვენს მეგობრების გვერდით, ისე რომ თქვენ აქეთ გახართ. ორივე პარალელური ნეგატივებს და მარტო არ ჩება რა. ხედა! ვერაფერსაც ვერ ხედავ სანამ არ მაჩვენ. ანუ ეხლა როგორ აი გადავიღოთ? მე გადაგიღებ და მე ჩამამონტაჟე. ანუ შოთა ეხლა შეუნდა მომეხმარო. აი მოდი ჩავთო და ორივე კამერა იღებს ერთდროულად. სულაც გადამღებსაც უღებს და ეს გადამღები ხო? გადამღები. ხო ეგრე, ისა სუფრასთან ჭიქას როტოვება ხო? ეს ადგილი არის და გასტოვები. ჭიქას. აა მიდი შოთა. აქ არავინ არ დასოფლებზია. გადავიღე. გავერთოვე. და ესე გიჟდები, ესე ფოტოების გადაღებაზე გიჟდებიან. არა, სასწორია. გადაი და ფეისბუქზე. მე ფის გასაო მართლა შეულეცი მარი ძალიან დაინტერესებს. კი ბატონო. ფის გასაო მართლა შეულეცი. აბა. აბა თქვენ ცალკე. ანუ თქვენ მოხდებით ახლა ჩვენ ფოტოში? კარგი, დაბა. ვიღიმი. ვიღაცა გონია რომ არარეალური. იდეაში. რაღაცა იქნება. ტრადიცია არ გამოდის რომ ბაჭა არა ცოტა ის უნდა ეხლა რა თქვა ავაჟიშება არის ახარტ ბაჭენი ხეძები კამერა ბაჭენი კამერა ბაჭენი კამერა მიჯერ მომაჭო შოთ არა პირველ გამოდის ამოატრიალე და გადაიდე გვერდულად და იმას ქენთ უკეთესად გამოჩნდა არა გვერდულად ამყირავდი თქვა როტაცია არა გაქვს ჩართული ეკრანის აჰა ოჩა დიმა ოჩა როულ ოჩა ყველაფერი კარგი, თვითონ ფოტოს ნახულობთ, კიდევ რა ფუნქციებია, რაც უნდა ვიცოდეთ. თქვა ვიდეოზე თქვიო, თქვი ცალ რაღაცა. ვიდეოზე არის, რომ აი თქვა უყურებ ვიდეოს, ხო? გაიხედები სხვაგან, გიპაუზებს, იგივე თვალი სენსორი მუშაობს, უყურებ, აგრძელებს ჩვენებას. ანუ ამას იმდენი ტექნოლოგიური ინოვაცია აქვს ჩადებული, რომ აი პატენტები არის ბლუმათ ამაში. იმია პატენტები ჩასმული და პლუს კამერებზეა ძალიან დიდი ტატვის. კიდევ ერთი საერთო საინტერესო ფუნქცია არის ის, რომ თავშოთ ხშირად არის, როდესაც იღებს სურას და ვიღაცა ჩაივლის გვერდზე, ანუ ჩაივლის და არ არის სასურველი ესეთი ობიექტები და ძალიან მარტივად ერთი ხელის მოსმით, ასე ვთქვა, იმ ადამიანს აში ამოჩნის იმ ადამიანს კი და რჩება სურა. ანუ სამონტაჟოა რა ფაქტიურად. შინარსი არის იგივე რომ სტრაფ მოქმედებაზე, ხო, აღიქვას რომ ეს რაღაცა ისა დაუგეგმავი მოხდა, რაღაცამ თუ ჩაირიმინა რაღაცა, გამოახ სხვა ფერად, იასამისფერად ჩო დაჭრი და წრის. მოკლედ ეხა მე თქვენთან დაანდილ შემოვიდ გავატარებ ბერდოს, ვიტყვი რომ ესეც არ მაქვს ბოლომდე ათვისებული და მე მგონი შეგაძახეთ რომ გამოგიარეთ ალტაში, მეკითხეთ ალტას, ყველაფერს უფრო დეტალურად იგაიგებთ, ჩვენ დრო არ გვეყო, ძალიან დიდი მადლობა რომ ვიყავით დღეს ჩვენი გადაცემის ნურები, წარმატებებს გისურვებთ და 150 კაცის კეთილი თეთრი შურით ჩუ. ერთი რაღაც მეტარზე მე კიდე ხო შემოვა რა თქმა უნდა ეს ტელეფონები, ჩაულებრეთ გაყიდვაში ხო? ოფიციალური გაყიდვები იწყება, გავთქვათ, როდის იწყება? მაისის დასაწყისში. მაისის დასაწყისში, მადლობა. იმასა აქ მე რატო არ ამბა, ხუხ და წამა მე როგორც იყო რა, როგორც ყო. რაღაცები შეიძლება თქონდეთ ოფიციალური გაყიდვა. მაგრამ თავიდან განსაკუთრებით შეზღუდული იქნება და დიდი მადლობა. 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 ყველამდე გემშვიდობით ჩვენ ხო? ხუთშაბათია და რა თქმა უნდა საინტერესოა, დაგეგმებით. ყველამდე.